უწყება ჩორისი კომისია ლანჩხუთში მოპოვებული სკანდალური ჩიპის მასალებს ელოდება. Კომისიის წევრი თამარ კინძურაშვილი ცოტახნის წინ კოალიციის არჩევანის თავისუფლებისთვის მიერ მოპოვებულ მეხსიერების ბარათს გამოეხმაურა. საუბარია ჩიპზე, რომლითაც პოლიციის მიერ მოსახლეობის კონტროლისა და თვალთვალის ფაქტები დასტურდება. კინძურაშვილი ამბობს, რომ შესაბამისი მასალების მიწოდების შემდეგ კომისია შემთხვევების შესწავლას დაიწყებს. შეგახსენებთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციამ გამოძიების მოთხოვნით დღეს დილით სწორედ უწყება ჩორის კომისიას მიმართა და რეაგირებისთვის სპეციალური ჯგუფი შექმნა მოსთხოვა. ბუნებრივია, უწყებათა შორის კომისია დაინტერესდება იმ ფაქტით, რომელიც ჩვენთვის მედიის მეშვეობით გახდა დღეს ცნობილი. იმედი გვაქვს, რომ კოალიცია მოგვაწვდის შესაბამის მასალებს და მხოლოდ ამ მასალების შესწავლის შემდეგ შესაძლებელი გახდება შევაფასოთ, თუ რასთან გვაქვს საქმე. ზეპირი განცხადებების საფუძველზე რთულია რაიმე წინასწარი დასკვნების გაკეთება.